მასთ ქერის პრინციპს პარლამენტი დღეს მეორე და მესამე მოსმენით დაამტკიცებს. ცვლილება საარჩევნო კოდექსში შედის კანონპროექტის მიხედვით საკაბელო კომპანიებს წინასაარჩევნო პერიოდში არჩევნების დანიშვნის დღიდან არჩევნების წინა დღემდე მაუწყებლის სავალდებულო ტრანზიტი დაევალებათ. პარლამენტიდან ნოდარ ჩაჩუა ისაუბრებს. ნოდარ, მოგესალმებით, დაგისმენთ. დიახტორნიკე, როგორც შენ უკვე აღნიშნე, 60 დღიან მასთ ქერს დღეს პარლამენტი მეორე და მესამე საბოლოო მოსმენით უკვე რიგარეშე სესიებზე დააპტკიცებს. დღეს დეპუტატები კენჩს უყრიან გუშინ მეორე საკომიტეტო მოსმენაზე მიღებულ კანონპროექტს, რომელშიც შეტანილია უკვე ცვლილებები სანქციებთან დაკავშირებით და იგი შემდეგნაირად ჩამოყალიბდა, თუ კი საკაბელო მაუწყებელი კანონით ვალდებულ პირობას არ შეასრულებს, მაშინ ის დაისჯება და მას ჯარიმის სახით ერთწლიანი ლიცენზიის ჩამორთმევა დაეკისრება. გუშინ ასევე გადაწყდა და დღეს უკვე მეორე მოსმენით გუშინ საკომიტეტო მოსმენით შევიდა კანონპროექტში ცვლილება იმასთან დაკავშირებით, რომ მასთ ქერის პრინციპით, ასე ვთქვათ, ისარგებლებს თავად კავკასიაც და რაც იგი შემდეგი რედაქციით ჩამოყალიბდა და წაიწერა წინადადება, რომ ტელევიზია, რომელიც ფარავს 20%-ზე მეც ქვეყნისას, მაშინ ის ტელევიზია ისარგებლებს მასთ ქერის პრინციპით. მთავარი შეუთანხმებელი საკითხი ოპოზიციასა და ხელისუფლებას შორის ისევ რჩება, ასე ვთქვათ, მოქმედების ვადები, ანუ ოპოზიცია ითხოვს 60 დღიანი ვადა კიდევ 20 დღით, ანუ ხმების დათვლის პროცესში და ასევე არჩევნების საბოლოო გამოქვეყნებამდე, შედეგების საბოლოო გამოქვეყნებამდე გაგრძელდეს. მადლობა ნოდარ, პარლამენტიდან ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა.